დღევანდელი დღე განსაკუთრებულია ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ერისათვის. რა თქმა უნდა, დღევანდელი დღე არის ბედნიერების დღე და არის უბედურების დღე. უბედურების დღეა, იმიტომ რომ მე კარგად გახსოვთ თუ რამდენი თავისუფლებისათვის მებრძოლი დაიღუპა რუსული ტყვით. ასევე ბედნიერებაა, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს გამოცხადდა ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა. მე მინდა მოულოცო დღევანდელი დღე ჩვენ ერს, ჩვენ ქვეყანას და მინდა ასევე აღვნიშნო დღეს განსაკუთრებულად ტარდება დღევანდელი დღე ჩვენს მუნიციპალიტეტში. მეუფე ატარებს პარაკლის. დღეს არის საქართველოს უახლეს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული და ყველაზე სასიხარულო დღე. 99 წლის 9 აპრილს მოხდა ის უბედურება, რასაც ერქვა ერთდენი ახალგაზრდა ქართველი ქალბატონების და მატვილების შეწირვა საქართველოს დამოუკიდებლობისათვის და ორი წლის შემდეგ 91 წლის 9 აპრილს გამოცხადა საქართველოს დამოუკიდებლობა და ფაქტურად ახთა ის ოცნება, რასაც ისინი იბრძოდნენ და რასაც ისინი იდგნენ იმ ღამით მთავრობის სახლის წინ. ასე რომ მე მინდა მთელ საქართველოს მიუსამძიმრო დღევანდელი დღე და ასევე მიულოცო როგორც დამოუკიდებლობის დღე. 1999 წლის 9 აპრილი ეს არის ერის ტკივილის და ერის გამოღვიძების დღე და წელი. 21 ადამიანის წინაშე, ვინც მაშინ საქართველოს თავი შესწირა, ქეთს ვიხრი მათ წინაშე, მათი მშობლების, მათი ოჯახის წინაშე და მინდა ვუსურვო საქართველოს ყოველდეთ, რაც შეიძლება მეტი სამშობლოსათვის თავდადებული გმირი. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ 1999 წლის 9 აპრილი ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია საქართველოს უახლეს ისტორიაში. ეს არის 21 გმირის დღე, 21 ადამიანი შეეწირა და მე ბედნიერი ვარ, რომ ვღებულობ მონაწილეობას ამ დღის აღნიშვნაში. ახალგაზრდული პარლამენტი და გამგეობა ზესტაფონის მუნიციპალიტეტის დღეს ატარებს ღონისძიებას ამ შესანიშნავი დღესასწაულის აღსანიშნავად, რომელიც იმედია კიდევ მრავალი წლის განმავლობაში ვაშე აღინიშნება საქართველოსში სანამ ერი არსებობს. ძალიან მტიმეული არის და მე მინდა ჩემი რაიონს დიდი მადლობა უთხრა მესოურებს. ვინც ეს გააკეთა და მეტი რა ვთქვა ახლა, კაი. საბედიცინო ინსტიტუტი გაშიძე. ნუ გამოასწრე ვინც ეს ამბავე რა, რაც იყო. გუშინ სიზმარი მეც უნდა გუშინი ქვეყავე დღეს აქვარ ასეთი. მტიმეული რა. ყოველ წელს ვერ აღწევ ამას. დავითობას მეძნელება რა თუმცა დღეს ვარდისფრად გვიღიმის აპრილი გულს მაინც სერავს წლებია გასული გაცდილი ელზაკი არ გაგულელებია ჩემს საქართველოს აუცილებლად ექნება ძლევა ის აგვირველი. ეს არის 9 აპრილის საწინდარია მისი. მეტყვა დაგვეცდა.